მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაბო კაბო გეიმერი და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის მონატებულ ვიდეოს. გამარჯობათ მეგობრებო, გამოცდე მინდა. ყველას გილოცავთ მარიამობას და ეს წარით მრავალ წლებს. სულ ბედნიერი ყოფილიყავით თქვენ ოჯახთან ერთად. ცოტა ხანში ეკლესიაში უნდა წავიდე და იმედია წლახანიანი ვიდეო მაინც გამოგვივა. რატო არ ითვება? დაველოდე და ირთვება. კაი, მზეა ძალიან. მოკლედ შემოვედი. უი ხომ რომ მინდა რაც მინდა მეთქვა, გადავედი უკვე ბონუს ბიგ ბოქსებზე და 8 დღეში ავაგროვებ ბოქსებს და გადავიღებთ რა. ესე უნდა შევაგროვო, ანუ ნოლიდან იწყება საერთოდ. 500-იანი რო შეასრულე ჩემი, ანუ როგორც მახსოვს მიიღებ ხუთ იმას თუ სამს ეგრე რა. ხო და წესით 20-მდე უნდა გვაქვს ეს მისიები თქვენი აზრით? ჩემი აზრით კი და 8 დღეში იქნება box opening-ი. შეიძლება მანამდეც, მაგრამ არ ვიცი. მაგრამ 8 დღეში მართლა დაგვპირდებით. და 2 საათში რაღაცა იმას ვქნათ. მეგობრებო, ვინც არ იცით, გამოვიდა ანუ განახლება მოდის ორი ახალი ბრაულერი. უი, მოდი ხო არ გაყურებინეთ ეგ ვიდეო. გაყურებინებთ, რატო არა ბაზარი. და მერე ვთამაშობთ Brawl Stars-ი და ნახავთ რა ბრაულერი უნდა დაამატონ. მეც გავიხარდა. სექტემბერში დაამატებენ. უბრალოდ ნუბს ედო. შევალახო. დაველოდე უკვე. დავჩერთ YouTube-ი. აქ ჩრდილოთუბი. და მოკლედ ძალიან ჯიგარი ბიჭია რა, იქ უბრალოდ ნუბი იმის სახელიც გამოიწერეთ, უბრალოდ შეწერეთ უბრალოდ ნუბი. უბრალოდ ნუბი. აი, ქართულად. Brawl Talk-ის ორი ახალი ბრაულერი და მომავალის გეგმებიო. ძალიან კაი ბრაულერები ემატება, ასე რომ უყუროთ. რა ვოლქი რო რა რამდენი დრო გავიდა. რავი, ორი თვე ხო მგონი მგონი ორ თვეში ერთხელ გადაწყვიტეს რომ ყოფილიყო Brawl Talk-ები. მოკლედ, Brawl Talk-ია ვნახოთ რა როგორი ამბები საულოცავ ლაიქები არ დაგავწყვეტ. მოდი 1500 ლაიქს ავიყვანოთ ეს ვიდეო. თუ გინდათ რომ მეორე დღეს დავდო ვიდეო, სადაც მთლიანად დეტალური განხილვა იქნება ყველაფერისზე, რასაც გვაჩვენებენ ამ ვიდეოში. ეხლა კიდე იქნება რეაქცია, ცოტა განხილვები მოკლედ ჩაუჯექით ლაიქები არ გავწყვეტ მთელი ამბები. იმედი მაქვს რომ რამე საინტერესო შემოგთავაზება, იმიტომ რომ წინა სეზონი არც ისე საინტერესო იყო, რაღაცა ეს გადავახვალ. რაღაცა რობოტების ამბები გველის? დენი დიდ მგონი ეს სერიამ არ იქნება, იმიტომ რომ დენმა რობოტის კი ვერ ააწყობს რაღაცა. ოპა! ბელი? ბელმა რობოტი გააკეთა. არა, აი ეს ემატება. ვიღაცა ბოქსიორი არის. სენი თუ ისო არის. რკინის ხელებით. ვი დაამატეს? ვაი დაამატეს, ხო არ ღადაობ. ოპა, და მუშ ისვრის. სერიოზულია. ვაი დაამატეს, ძალიან მაგარია. Robot Factory. ექნება სეზონს. მერე? ხო, ნუ შეცვალეთ მამპები სემი რა. და ახალი ბრავლერი, სემი. ჯერ არის uncommon-ია? ანუ მეორე ბროლერი არის სუპერ რეირი რა. მუშტე სულ ჩვეულებრივ აი აი დააბადეს მართლა. ჰე! რა მიქცენი შენ უბო? ის რა არის, რა გააკეთე? ვერაფერს აკეთებს. და ისვრის მუშტს, ხო? რამეს აკეთებს სუპერი? 24 სუპერი? ის რა არის? უნდა გვაჩუქოს მაშინ ეს ისეთი ბრავლერია, უნდა გვაჩუქოთ. ეს რა არის? ა უკან ბრუნდება. ვაი დაამატეს იმითი დრეივენის ზალით. კაი. აა, თავისი სუპერი შეუძლია ისევ აიღოს და ისა დაიბრუნოს სკინია რა. ნუ კაი. ეს პოკო. პოკო, რამდენი პოკო რამდენი სკინი? პოკო სკინი უნდა გვაჩუქოს, წავიღალეთ უკვე. ლოლ. ლოლას ახალი სკინი, ურა. გრო პონი ნახე? ოპა, მე არ იცი ის სქვიკი. ო, მე მორტისი ნახე. აა, თუ იყიდ თუ სამასო, პინებსაც აიღებთო. ბოდიში. ენდრიუ იყიდის ბიჭო. სხვა არ მგონია ვინმე იყიდა საქართველოში. ო, ლეონა ნახე. ეს ლეონის სკინი ხო ადრე იყო? ადრე ვნახეთ რაღაც სურათებზე. რობოტებს ექნება სკინები. რობოტებზე. რობოტები შეიცვალნენ, როგორც ჩანს. ეს შემდეგი ბრავლერიც იქნება რაც. რა ხდება? ე, რაღაცა მოუდი ახალი. ახალი მოდია რა. ქოინებს იღებ და რობოტები უნდა ოთხნი არიან, თამაში ოთხი კაცია. და თან ოთხი არიან და ანუ ადვილი ფაქტიურად ის არის რა, რობოტების შემოსევა რაც არის, ოღონდ ა ქოინების აკრეფვაზეა? მაგრამ ოთხი კაცია, მთავარი ეგ არის. საინტერესოა. Power League-ზე ხდება, აბა? აა, შეცვლა დაამატეს რა. ბოლოს რო აირჩევენ, შეგიძლია შეთავაზო შენ გინდას, რომ შეგიცვალოს ბრავლერი რა. მე ვითამაშე მაგით შენ ამითი რა, ეგეთი ამბავი. და ეგ ძალიან პრო ლიგისთვის გაუკეთებენ. გუსი დაამატეს, გასი დაამატეს. ბუშტით დადის და ისვრის. და ჯერ ვინც შეხვალთ ბრაულ სტარსში, მოგივართ და უყურებთ მერე თამაშს. ოპა. განახლება რო გამოდის, თავისი ჩადიხარ ბრაულ სტარსში და გიჩვენებს. მაგალითად ჯანეტი ადრე რო გამოვიდა, let's go დამიწერე გამოსვლის. სულებს ტოვებს და სულებს ეკრიფავ, ჩეთერი ხარ? ოპა. ან დემეიჯის არა, ეგ სული. აა, რო გარტყავ კაცს სულს ტოვებ. და სულს იღებ რაღაცებს ჩალიჩობ რა. ოპა. სუპერ რეირი? ჩემ ნაჩუქარია. აუ რა დებილობას შეხედულობა აქვს ბრავლერს, ხო? უეჭველი, შემდეგ სეზონზე უნდა დავაპდოთ ბრავლერი. გუსი. იმიტომ რომ თან სუპერ რეირია. შემდეგში უეჭველი უნდა დავაგდოთ. ახალი ჩელენჯები, ახალი ქვესტები, კაი. ახალი რაღაცებია. კაი, მოკლედ გავიგეთ ახლა. ახალი გაჯეტები. უბრალოდ ახლა მოგიყვებით რო რა მოხდა რა. და დაემატება ახალი გიარები და რავი რა ასე. გიარები დაემატება. აი, უბრალოდ არ შევედი გამომიჩვენა, ისედაც ვიდეო მქონდა ნაყურებელი. გამომიჩვენა რომ ახალი ბრავლერები გამოდისო შემდეგ სეზონშიო. სექტემბერში. ხო, 8 დღეში გამოდის. სწორი ვარ მე. გუსი რო დავაგდო ძალიან გამიხარდება და სუპერ რეირია, დიდი შანსია. შეიძლება ახლა ეპიკებით და ისინიც დავყარო, მაგრამ ეჭვი მეპარება, იმიტომ რომ უკვე სამი ეპიკი მყავს. თუ დავაგდებ სამ ბრაულერს, ეგეც გამიხარდება. კაი. ოცნებებში რომ გავყევით, ვიცი უეჭველი გუსი ვარდება, იმიტომ რომ არის სუპერ რეირი. სუპერ რეირი რატოა ასე არ ვარ. ყოფილიყო ეპიკი, მაინც კაი იქნებოდა, იმიტომ რომ კაი იქნებოდა რა. ახლა შემდეგში და შემდეგში როგორ გაადებილებენ ბრავ სტარს. კარატისტები დაამატეს და შემდეგში მაინკრაფტის ისინიც რო დაამატონ, აღარ დავიქნება ძალიან. ის მეგობრებო, ოტისის მერე ბრავ, აი 60 კაცი რა. ჯერ 19 მყავს, ჯერ 58 ჯერ სულ ვარ და პირდაპირ 60 8 დღეში. საოცრება. ჩემმა მეგობარმა მითხრა ოტისი გამოვიდაო, თორემ მე კი არ ვიცოდი. მაშინაც მქონდა ბრაულ სტარსი, მერე წავშალე და წავშალე რა დამიბლოკეს. ხო გითხარით. ხო. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი, გთხოვთ. მე უნდა ავიდე 10 გამომწერზე. თუ იქნებით 10 გამომწერზე, გადავიღებ მაინკრაფტის ვიდეოებს რა. მაინკრაფტს გადმოვიწერ ახლა და ისე ვითამაშოთ. რა ქვია იმას? ჰარდქორი, ხო? და მოვიხუტეთ რაღაცეები. თუ ავალთ 10 გამომწერზე და ავყვანთ ამ ვიდეოს 15 ლაიქზე, box opening-საც გადავიღებ და მაგის მერე box opening-ს რო გადავიღებ, შენ მომდევნო დღეს გავიყვანთ მაგ ვიდეოს აუცილებლად. ანუ თუ ავიყვანთ მაგ ვიდეოს 20 ლაიქზე ძალიან გამიხარდება და მერე მოვიდეთ 20 ლაი იმას subscribe-ზე და გეგმები მაქვს რა. თან გუსი გამოვა. ისა გუსის ძალიან კაი შანსია, იმიტომ რომ ორჯერ თუ 100 მციმა ერთი ღვეჭველი გუსია, იმიტომ რომ ერთი თუ სამჯერ თუ 100 მციმა ერთი ღვეჭველი გუსია, იმიტომ რომ დერელზე მაქვს ერთი სტარ ფაუერი დასაგდები და როზაზე ერთი გაჯეტი. ერთი დავაგდე დღე გუშინ ბონუს ბიგ ბოქსიდან და გამიხარდა ძალიან. რო შემდეგში კიდე აღარ უნდა მიწვალდა და რაც მციმებელს. ახლა პირდაპირ ეს მუშტიანი რო დავაგდოთ ძალიან გამიხარდება, მაგრამ არა მგონია დავარდეს ეს გუსი. იმიტომ რომ შეიძლება დავარდეს, რა იცი, მაგრამ კი, შეიძლება, იმიტომ რომ სუპერ რეირები ხო უნდა დაამთავრონ, რომ მერე კიდე ეპიკები დააგდოს, ღვეჭველი მაგას დააგდოს, მერე ეპიკებს წამოყრის რა. ეგრე იქნება. სავარაუდოდ ეგრე თუ 10 მციმა ერთი როზა სტარ ფაუერი იქნება, კიდე თუ 10 მციმა მგონი გუსი იქნება, არ ვიცი რა. მაგ დროს მე ქალაქში ვიქნები. ვნახოთ როგორც იქნება. კარგით. მე ვიყავი გაბ გეიმერი და აბა ჰე და აბა ხო, კარგად.